სპექტაკლი დამთავრდა. სიცილი და ტაში დაღლილი მაყურებელი თეატრს ტოვებდა. ამ დროს ერთი ფრანგი ძალიან აფორიაქებული საგრემიორო ოთახებს ეძებდა, ასევე აფორიაქებული თარჯიმანი მოსდევდა. ბოლოს იპოვა პატარა ოთახი, გაწია ხალხი, საგრემიოროში შევიდა, მუხლებზე დაეცა, ხელები დაუკოცნა მსახიობს და ტირილით მიმართა: თქვენ ჩემი ბებია ხართ, ჩემი ბებია პროვანსში ცხოვრობს, თქვენ ჩემი ლამაზი უმშვენიერესი ბებია ხართ, მონ გრან მერ, მონ გრან მერ. ეს ისე დადუნაღა მაქ შეჩვენებულა. ასე ამბობდა: მე არ შემიძლია პირობით ატმოსფეროში თამაშიო. გიგა ლორთქიფანიძის სპექტაკლში „მე ბებია ელიკო და ილარიონი“ ოლღა ბებიის ოთახის დეკორაციის შეცვლა მოითხოვა. არ შემიძლია არარეალური საგნების რეალურად აღქმაო. მე მჭირდება რეალური ნამდვილი ყოფა, სადაც შეიძლება ისეთი ცხოვრება, რომელიც სიყალბეს ააშკარავებს. ქვასანახში ნამდვილი სუნელი ეყარა. ლილი იოსელიანს ეჩხუბა სცენაზე გასვლის წინ: ფრანგული სუნამო გასხია და არ მომეკარაო. ახლა ცერეცოს და ქინძის სუნი ამდისო. გადაყერი ხუმს წავ, მე მაგამეთქო თვალები რა ვაქონ კიმელი ვიჩა მომხვალ ხარ მენა. რა ხარ ბებია? ხო დაამთავრე მენა. არა ბებია, ჯერა უბედული ბებია შენ, ყველას მაგი მაგირად რატენ უნდა ისწავლო შენ მენა? მომხმალ თავი შენ მასწავლეთ, ცოტა შეღავაც ვერ მოგცებს მენა. მე ხა ეს როლი რომ მივიღე, მაშინ 25 წლის ვიყავი ახალგაზრდა ძალიან და უცვათ მიდოდა ხასიათის შექმნა. ასე არ ხდება, თანდათანობით უნდა შევიდე იმაში და თავიდანვე დავისვე რაღაც ხასიათის თამაში, გამიგე და დამარიგა: ლეო, შენ ვიღაცას თამაშობ სხვას, უნდა აი შენი თავიდან გამომდინარე გააკეთე ყველაფერი და მიხვალ თანდათანობით იმ ხასიათამდე. დაუჯერე მას და მართლაც გამიადვილდა ძალიან მუშაობა, მაგრამ თვითონ იყო ძალიან, ასე იგი, ცოტა უხეშად შეიძლება გაომივიდეს ამის თქვა ჯაჯღანა იყო. სულ ჯაჯღანებდა, სულ არ ვითამაშებ ამ როლს, არ მინდა გამანებ თავის. უყვარდა ეს ესეთი დაანება თავ ერთხელ რეპეციას, მე უკვე არ ვითამაშებ ამ როლს და სხვა აიყვანათ ამ როლზე. დატოვა რეპეტიცია და წავიდა სახლში. გამოიკიდეთ ახლა ჩვენ ყველანი, ალბათ სადმე ხარაფა გამოიხეთ და კიდე ხვდება სიცილით ბატონ გიგა ლორთქიფანიძე. ეგ დაბრუნდება ლოგიშირია და ეგრე იცის მაგალობს და ნამუშევარი ქონდა სხვა როლების, სხვა პიესებს. დაბრუნდა, მართლაც გავიდა რამდენიმე დღე, დაბრუნდა მერე და რეპეტიცია გაიარა ისე, უკვე დამთავრებული ქონდა, სრულ ჩამოყალიბებული ქონდა სახე უკვე. აბსოლუტურად სახში იმუშავა, ეტყობა რამდენიმე დღე დაჯერდა, გადაამუშავა ყველაფერი და მოვიდა და უკვე როლი მზად ჰქონდა ისეთ. საოცარი დიდი მსახიობი. ოკდა? სუხანდელი გამენათევია, ბატონო და შეეძინა. სარი შენ თვითო ხარ. ასე დილამდი ვერ მივა, კაცო. რამე მაინც იყოს, უკვე შეისვამდა კაცო და ესეთი. აბა, ადეკით ახლა, ადეკ, მომეხმარებს კაცო, დილარიო. მოდი ახლა, მოდი. მოდი, მოგიდა კუჩი ხელი, მოგიდა კუჩი. მოდი. აბა, დადე. მოდი ვეგი. მოგიდა ხელი მოგიდა. ოლღა, შენ მოგიდა კუჩი ხელი, შენ. მე მომიდა კუჩი ხელი. მოდი. აბა, აბა, აბა. ვალერიანი კაფლები მაინც გამომეხა. გოდარამ ძიმია. მოდი, გადავიდა. არის ძიმია, მაგრამ გადავიდა.
კვარჩელში ქონა გასტროლები, ბებიაელი კოელარიონ წავიღეთ. მარტო ეს პიესა წავიღეთ. სოხუმში ქონა გასტროლები და იქიდან ბებიაელი კო წავიღეთ კვარჩელში. უზარმაზარი დარბაზია. ძალიან დიდი დარბაზი, ლუსტრაგენია დიდი და წინვალი დარბაზი. სცენა შესანიშნავი, მაყურებელი გატენილი. და ის მომენტი, როდესაც მე ლექს კითხულობ, საზიზღარი გერმანია გადმოვიდა ჩვენ საზღვრებზე. ამას რომ ვამბობ, უცბად ტყვეამფრქვევის ხმასავით გუგუნი გავეგონე. აი დაემთხვა ეს ტექსი ზუსტად ამასოთ. ტო ასეთი ხმა არის რაღაცა გუგუნი რაღაცა და გავიხედე მაღლა და ეს ლუსტრა ხანაული ბიჭო ატყდა საშელი კივილწივილი ამოცვიდა ხალხი სცენაზე გასასვლელები და ვერ გადიან საშინელი ეს იყო პანიკა თურმე მიწისძვრა იქ ხშირად ხდება ხოლმე ტყვარჩელში მიწისძვრები ხო გათხრა ეს არის მაღაროებია და ამის გამო შევწვიდეთ სპექტაკლი, გავედით გარეთ. ვერაფრით ვერ დავიყოლიეთ გაბატონის ესილი, რომ გაგვეგრძელებინა სპექტაკლი. ვერაფრით, მე არ გამოვლენას, არ გამანებეთ თავი, არავითარ შემთხვევაში. და მართლა ჩაიშალა სპექტაკლი. ვერ დავამთავრეთ. არ მიყვარს ჩემი თავი ეკრანზე. რადგან ვიცი, რაც გაკეთებულია, იმას ვერ შეცვლი. ვერ გამოასწორებ. არ მინდა კიდევ ერთხელ დავწუნდე იმაში, რომ რაც ვითამაშე, ის შეიძლებოდა გაცილებით უკეთესად მეთამაშა. უკეთ რა უნდა ეთამაშა, არ ვიცი, მაგრამ სულ უკმაყოფილო იყო. შიში ვერ დავწლიე, მთელი ჩემი შემოქმედებითი ცხოვრების მანძილზე ვერ დავწლიე შიში. აი ყოველი ახალი როლის მიღება ჩემთვის იყო აუტანელი შიში, რომ ვერ გავაკეთებდი. და იწყებოდა უძილო ღამეები, მე არ მეძინა, მე სუბღელავდი. ამიტომ რეპეტიციებზე მე თითქმის რეპლიკებს ვაძლევდი. მეჩხუბებოდნენ ხშირად, საშირად. აი შიში მქონდა, რომ აი თუ ვერ მივაღწიე იმას, რაც მინდა. გამიცვალე და ჩამომიენ გარეშე, ხო ნათქვამ? დადი ახლა ჩაჯექინა უბაღში. დადი. თეთრის დამთება არ გაბედო. ფარა სამ დღეს არ გაკვარებ და დაგიმატებ კიდევ. წავალ ნაუბახში ჩავდები. მაგრამ შენთვის არ მიგდია ყური. ამ კაცებისგან მიყავი მიყურადებული. რა ამათ ნათქვას მე შენზე ნაკლებად გავიგონებდი თუ? კი გეიგონებდი მამა და მარჩენალო. გეიგონებდი, აბა არ გეიგონებდი? მაგრამ ორი ადამიანი რო გეიგონებს და მიხვდება ყველაფერს. ერთი კაცი გეიგონებს და მიხვდება ისე. დათათუთაშხიას სატელევიზიო პრემიერის შემდეგ ბატონი ჭაბუ ამირეჯიბი წერდა, რომ მას აბსოლუტურად შეეცვალა თავის გმირზე, ამ შემთხვევაში ასინეთაზე წარმოდგენა. მსახიობმა მოახერხა ეს, რომ დაანახა სულ სხვა კუთხით ეს სახე. მართლაც კინოს ისტორიაში ასეთ ეფექტს სულ რამდენიმე მსახიობმა მიაღწია. ქართულ კინოში სესილია თაღაიშვილმა. ქალბატონ სესილიას მე ვიცნობდი. ვინაიდან დავდიოდი ხოლმე ქალბატონ ვერიკოსთან და იქ კარტს თამაშობდნენ მარტო სესილია კი რამდენიმე მსახიობი. და როდესაც რეზო ჭეიშვილმა, ანუ როგორ ჭეას ვეძახოდით, დაწერა ეს სცენარი, იმ წუთში მე გადავწყვიტე, რომ მოლარი უნდა იყოს ქალბატონი სესილია. წავედი მასთან სახლში. მიმაქ სცენარი. შევედი, დავრეკე, გამიღეს კარი და დგას ქალბატონი სესილია. მეოთხე ქალბატონი სესილია. აი სცენარი და იქ არის პატარა როლი მოლარი თამაში და მეუბნება, შენ გიჟი ხო არა ხარ? მე ამ დღეს ახალ წავალამ ქვეყნიდან. რა ზია ლაპარაკი. სიგარეტი არ გააქვს? გვაქვს.
Isa, kalbodon tamar, premie bi khoar ari? Sheidleba, iqo sheidleba ara. Khelpasi? Ara. Sheulebis puli? Puli aris, para dire. Meordes movedi. Da zustat rogorc kinoshe iset gas. Dauchoke da utkharo tsamepsi gadagiqot. Kinosakhshi ari chveneba di darbash. Telich gupit gas. Da kalbodon sesile iqo zan tavdabali adamiani da ijda partesh. Me qvela tsarvadgine. და მე რეთქვი რომ ჩვენ თამაშობს უდიდესი მსახიობი თეატრისა და კინოში ქალბატონი სესილია თაღაი. მომიღირა ასე ხელი. დამთავრდა ფილმი. ეხა მე მაინტერესებს ქალბატონი სესილიას აზრი. მივედი და ქალბატონ სესილია ცოტა ყურზე აკლდა. იცი რა, кай ფილმი არ ვერაფერი ვერ გავიგეო. მე უთხარი ქალბატონ სესილი ეს ცუდი ასლი იყო, ხვალ იქნება კარგი, მოგიყვანთ ყველაფერს გაიგებთ. მეორე დღეს იგივე ასლი იყო. ავედი მე მექანიკოსთან და უთხარი: "აციე ხმა. მოკლედ, ყველა დახრუდა და ქალბატონ სესილია ძალიან კარგი ფილმია." თეატრიდან ისე წავიდა. უკან არ მოუხედავს. თქვა: "მივდივარო" და წავიდა. მიხეილ თუმანიშვილმა ბრეხტის დედა კურაჟის დადგმა შესთავაზა. უარი უთხრა. ჯერ ერთი არ მიყვარს ბრეხტი. მეორეს ერთი ალბათ არ გაგიგია. მე თეატრიდან წავედიო. ამით დაასრულა საუბარი. Ну, ისეთი აღფრთოვანებული ვიყავი მით, რომ ასეთი პატივი დაგედოს ადამიანს. იცხოვრო იმ დროს, როდესაც სესილი თაღაიშვილი ცხოვრობს. გაიცნო პირადად ქალბატონი სესილია თაღაიშვილი და მე გახდე მისი უახლოესი მეგობარი. ეს დიდი პატივია. მე მგონი მე ისიც კიდე რა ვიყავი. თეატრსა და სესილიას ამოსული იყო თეატრიდან და თეატრსა და სესილიას შორის რაღაც ხიდივით ვიყავი. აი ამბის მომტანივით, ფოსტალიონივით ვიყავი თითქოს. ა ახალი თმა. ხო? ახლა ხო დარწმუნდით? დიახ. შემდეგი სიანსი ზეკ. დაკ. არა, არა, სინდისკები ძებ. მეზობლისაგან, არა, არა. აბა. კრიტინი. მიყვებოდა ასეთ ამბავს, რომ ბოცნებობდი ახლა. რომ მორბის ქურთი რომელმაც გაკურდა ბანკი სახელმწიფო კონება არა კერძო პიროვნება მოაქვს დიდი რაოდენობით ფული და პირველ სართულზე ცხოვრობდა სესილია ფანჯრები ქუჩის მხარეს იყო მოსდევს პოლიცია საწაიღოს ეს ფული არის შემოაგდო ჩემს ფანჯარაში და გაიქცა პოლიცია მის ვერ დაინახა თქონდა ეს ქურთი გადარჩა ვერ დაიჭირეს, იმიტომ ქურდიც ეწოდება. ვერ დაიჭირეს, იმიტომ რომ ფული არ აღმოაჩნდა და არავის ფული არ არის, არის სახელმწიფოს ფული. და ეს სახელმწიფოს ფული დარჩა ქალბატონ სესილიას. დამიძახა მე, როგორც მათემატიკაში ძლიერთი ასე ვითვლებოდი და დავითვალეთ ეს ფული და გავანაწილეთ. ვისაც რა უჭირდა, ყველას ყველაფერი გაუკეთეთ. ამან და მირეკავს რომ ამ ოცნებაში ვარ და გავიღვიძე და კაბი კი არა ერთი მანეთი არა მაქვს ჯიბეშიო. მიშველე! არა მიშველე! იმალე და ამ ხელს მალებს დაბრიალე. ეგე დიდი თუ ხალი ხარ? სიყვარული კი არა სახლი ვენგრევა ფაბზე. თეატრალურ ინსტიტუტში ჩაბარება გადავწყვიტე და ერთხელ ქალბატონი სესილია მიმყავს ტაქსით სახლში და მეუბნება. მართლა მსახიობობა გინდა? რა ვიცი ხომ მაშინ ყველაფერი ხმამაღლა უნდა იკითხო დეგენერატ რა რა უნდა ვიკითხო ხმა აი ყველაფერი რასაც დაინახა ვიკითხე ხმამაღლა გიჟი ვეგონა დავდიოდი ქუჩაში და გასტრონომია საშა ქარლამო ოპტიკა ხულიგან
არა, ერთი ძალიან საინტერესო ისტორია იყო. მე არ ვიცი ახლა გახსოვთ თუ არა ეს ეპიზოდი, როდესაც ბებიას დაევალა, რომ უნდა თვალყური მადევნო, სად მივდივარ, ხო? და ეს ყველაფერი ხდებოდა ვაკის ტერიტორიაზე. მეცხრე საავადმყოფო როარი, იქ მაშინ ტრამვაი დადიოდა ყველაფერი და ნუ ესეთი ეპიზოდი იყო, რომ უნდა ესე იგი მე უნდა ესე იგი გავფარულიყავი ბებიაჩემი და ამხტარიყავი ტრამვაიზე და ამ დროს კალბატონის სესიულია, მე მიყურებ სად გავიქეცი, როგორ გავიქეცი, რა ხდება, როგორ იყო და ისეთი რაღაცა მოხდა, რომ რო ახტი ტრამვაიზე იმდენად გამომეკიდა, რომ თვითონაც მოინდომა ახტომა იმაზე ტრამვაიზე. Ну, ამაზე რა თქმა უნდა ის ვერანაირად ვერ დაეცეოდა, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ მართლა რომ ისეთი რამე მოხდა, იყო რომ ესე იგი ტრამვაი მიდის და კალბატონის სესიულია ამოხტა ტრამვაიზე. ეს იქნებოდა მართლა ძალიან სასაცილო. იცით რა, ესეთი უამრავი რაღაცები იყო მოულოდნელი, ნუ კინოში საერთოდ ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ აი როდესაც აი ესეთი ადამიანი არის შენ გვერდით და შენ ბედნიერი ხარ, რომ ეს ადამიანი ყავს გვერდით და თან შენი ბებია, უნდა ითამაშო შენი ბებია და შენ მისი შვილიშვილი, ეს მართლა დაუვიწყარი დღეები იყო და მე მართლა ბედნიერი ვარ, რომ აი ეს ყველაფერი მოხდა. იქ სადაც იჟდა სესილია, იყო ყოველთვის რაღაცა ცენტრი იქნებოდა იმ წამს, თვითონ იყო ისეთი, აი რაღაცა მაგიურ ცენტრს ქმნიდა და იყო ყოველთვის ხმაური, სიცილი, ხარხარი, იყო ძალიან ცნობის მოყვარე, ყველაფერი აინტერესებდა, რაც ივლი ხდებოდა, ყველა ჭორი, ნამდვილი, ანუ რაღაცა იყო ნამდვილად სული, აი იმ ჯგუფი სადაც იყო ხოლმე და რასაკვირველია განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდა ყველას სესილასადმი და იყო ძალიან მხიარული ადამიანი. ნატრის ხესთან დაკავშირებით იყო არაჩვეულებრივი ეს ბოლო ეპიზოდი, რომელიც მგონია, რომ მსოფლიო კინოს კლასიკა, რასაც იქ სესილი აკეთებს, ანუ მარიტას დატირება. და ძალიან საინტერესო იყო, რომ მე დამავალე ბატონო თენგიზმარო დამეწერა ტექსტი და რეპეტიცია გამევლო სესილესთან. ნუ ჩვენ ესე სტუდენტები ვიყავით საწარმო პრაქტიკაზე და ამიტომ ეს დაშვებული იყო კი არა, პირიქით, ასე ვთქვათ, გვწვრთნიდა ამისთვის. და გავაკეთე ტექსტი, სესილიამ ძალიან მომიწონა, ჩვენ გავიარეთ რეპეტიცია და მეორე დილას ახლა დაიწყო მზადება ამისთვის, თუ არ ვწდები ჩვენ ეს გადავიღეთ სოფელ არბოშიკში. და კვირა დღე იყო და ნუ ყველასთვის ასე კინოს გადაღება ცირკივით არის, ანუ მთელი სოფელი გამოეფინა, გამოპრანჭულები, ქოლგებით, იმ დრო წვიმდა, ნუ ყველა რაღაცა ეგუდა დიდ იმას დღესასწაულს. და უყურებენ, რომ რაღაცა ტალახი არის, თენგიზი და ლომერ ახვლედიანი, რომელიც ოპერატორი იყო ფილმის, ამ ტალახს ზელენ ზელენ ჩექმებით არავის არ აკარებენ და რაღაცა უცნაურობა ხდება იქა და ყველანი იყვენ, ესე იგი მთელი ეს საზოგადოება, ასე ვთქვათ, არბუშეგის იდგა კამერის უკან და უცებ სესილია აიტაცეს ხელში, ეს პირები აიყვანეს ლომერმა და თენგიზმა და ჩასვეს ამ ტალახში. აი ეს ტალახში ჩასმა სესილიას იმ ოხუცი ქალის რაღაცა გუგუნმა გადაუარა, უცებ და ყველა ჩაჩუმდა და დაიძახა ბატონო თენგიზმა მატორ. და მე ხომ მგონია, რომ ეს ტექსტი უნდა წამოვიდეს, ჩემი დაწერილი ტექსტი. და რაღაცა სასწაული ხდებოდა იქა, იმიტომ რომ უცებ ეს ქალი გადაიქცა სესილია, მართლა რაღაცა მარადიულ ხატად, გლოვიარე ბებიის თუ დედის. და მან ყველა ადამიანს, მე მგონი, ვინც იმ კამერის უკან იდგა, ყველა არბუშიკელს, ოპერატორს, კინოგადამღები ჯგუფის წევრს, ჩახედა თვალებში. თითქოს რაღაცა სულში ჩახედა და ეს იყო ის, რომ ყველანი ჩვენ ვიყავით დამნაშავენი, რომ მარიტა ჩაქოლეს ქვებით. და რაღაც საოცარი სიჩუმე იყო. ორადორე დუბლი გადავიღეთ და აი რომ მორჩა ეს გადაღება, აი ეს ხალხი ჩუმად გაიძულწა სახლებში, რაღაცა დიდი, რა ვიცი, მისტერიის თუ დატირების მოწმეები იყო. თითქოს შეუძლებელი იყო მე ცხოვრება გაეგრძელებინათ ჩვეულებრივად. და აი ეს იყო რაღაცა ალბათ ხელოვნების, რა ვთქვა, საკრალური აქტი, რაც იმ ორ წუთში გააკეთა სესილიამ. მოდი, ბებია. კალბატონ სესილიას ჰქონდა შაქრიანი დიაბეტი. და ამის გამო პერიოდულად იტარებდა არამარტო ამბულატორულ, ამიტომ სტაციონარულ მკურნალობას. სტატუსი იყო ესეთი მეოთხე სამართლოს სამართყოფო, სადაც ესეთი
არა ჩოვლებრივი პაციენტები ვითარებდნენ ხოლმე კურნალობას და მარშოლი კალბატონ სესილია. მეც იქ შეთავსებით მუშაობდი და ხშირად ხედავდი კალბატონ სესილიას და ისაც ამაყობდა იმითი რომ აი მისი შვილიშვილი ექიმია და რაღაცა შეიძლება შემეკითხოს მე. პერიოდულად მირეკავდა აი ამ რა დროს ეს გავაკეთო და რო დარეკავდა ჩემი მეუღლე თუ აიღებდა ხოლმეს ნეოდა სად არის ჩემი დურაკი შვილიშვილი. ჩემი შვილიშვილი დოქტორი უნდა გამენდეს. მოგუწიათი და მომლაპარაკებანი. მოხდა ისე რომ მე ვარ აი ამ სამატყოფოში პაციენტს ვიკლებ და ვიღაცამ შემოაღო კარები და მითხრა რომ ბებია შენ ცუდად არისო. ვუწყავ ვერ გავიგე რა რა. და მე მეხვდი რომ ალბათ კალბატონი სესილია მოიყვანეს. მართლა ძალიან ძიმებგომარებაში მოიყვანეს კალბატონი სესილია. კონსულუმი შედგა იქ და ესო სასწრაფოდ აიყვანეს საოპერაციოში. ნუ მოხდა ისეთი რაღაცა რაც ხდება, მაგრამ ისეთ საოცრება იყო ვერ შევიყვანეთ ლიფტში, იმიტომ ლიფტი ჩაიკეტა, რაღაცა გაფუჭდა. არა და უკვე ისეთი სიტუაცია რო სასწრაფოდ უნდა დაიწყონ უკვე ოპერაციის გაკეთება. და გამახსენდა ისე რომ სესილია როგორ ამყავდა ხელში და რაღაც მექანიკურად კიდევაც არავის არ ფრიანმიქე პირობი წავიხელი კალბატონ სესილიას და ავიყვანე მესამე სართულზე. შეიყვანე საოპერაციოში, მაგრამ აი მოხდა ის, რაც მოხდა. მასზე თითქმის ყველაფერი ვიცით. მისი ხასიათი გვახსოვს. მის ეკრანზე გამოჩენას ველოდები. თუ ის ფილმში მონაწილეობს, აუცილებლად 1000ჯერ ვნახულობთ იმ ფილმს. მისი ანდერძის გვახსოვს. არავითარ შემთხვევაში არ ეძებოთ ჩემთვის ადგილი დიდუბის პანთეონში, ასე ამბობთ. ხალხი არ შეაწუხოთ, საპატიო ყარაულში არ დააყენოთო. დღემდე თქვენ საპატიო ყარაულში ვართ კალონდოდან სესილია. არიდარდოთ. არ დავღლილ ვართ და არც არასოდეს არ დავღლილ ვართ.